ხელმისაწვდომი ჯანდაცვა არის ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი. წელს ყოველი მეორე ადამიანი საქართველოში იქნება დაზღვეული, მაგრამ ეს არის პროცესის მხოლოდ დასაწყისი და ჩვენი ამოცანაა, რომ საბოლოოდ ყველა ადამიანი იყოს დაზღვეული, ყველა ოჯახს ჰქონდეს ხელმისაწვდომი ჯანდაცვის და მკურნალობის საშუალება. ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ის, რომ სახელმწიფო აზღვევდეს ადამიანებს, არამედ ისიც, რომ ხალხი ადეკვატურად და სრულფასოვნად სარგებლობდეს ამ დაზღვევით. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ დღეს მოსულიყავით ადიგენში, ადიგენის საავადმყოფოში და პრაქტიკულად გვენახა, თუ როგორ მუშაობს დაზღვევა და რამდენად შესაძლებელია ყველა იმ მომსახურების მიღება, რომელიც არის სადაზღვევო პაკეტით. ჩვენი ამოცანაა, რომ ერთის მხრივ ყველა რაიონში იყოს ნორმალური საავადმყოფო, მეორეს მხრივ ადამიანებს ჰქონდეთ დაზღვევა და ჰქონდეთ ამ საავადმყოფოებში მკურნალობის საშუალება და, რაც მთავარია, მათ რეალურად მიიღონ ყველა ის სერვისი, რომლისთვისაც სახელმწიფო ბიუჯეტი ხარჯავს თანხას. ჩვენ გავაგრძელებთ ჯანდაცვის რეფორმასაც, გავაგრძელებთ იმის მონიტორინგსაც, რამდენად სრულფასოვნად ხდება ხალხის და დაზღვეულების მომსახურება და, რაც მთავარია, ისე ვიმეორებ, ჩვენი მთავარი ამოცანა გახლავთ ყველასთვის ხელმისაწვდომი დაზღვევა და ის, რომ უახლოეს პერიოდში, უახლოეს წლებში ყველა ადამიანი საქართველოში იყოს დაზღვეული. ვიღაცა დარგებოდა ჩემზე წინ მხოლოდ იმიტომ, რომ მას არც არანაირი შემოსავალი არ ჰქონდა ჩემ ოჯახს და არც არანაირი ჩათვალეთ, რომ ეს პოლიტიკური გამოწვევა მქრეს მეც, როცა თქვენ ხდებით და იმედი მაქვს, რომ კარგად ჩაივლის ჩვენი შეხვედრა. რატო არის მნიშვნელოვანი ახალგაზრდებთან მუდმივი კონტაქტი? ეს არ არის მართლა რაღაც არჩევნებზე გათვლილი თემა. ძალიან შთამბეჭდავია ყველა ის სამუშაო, რომელიც აქ მიმდინარეობს და დასრულების შემდეგ ახალციხე დაიბრუნებს რეგიონული ქალაქის და რეგიონული კვანძის ფუნქციას. ეს იქნება ადგილი, სადაც ჩამოვა დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ტურისტი, არამხოლოდ უცხოელი, არამედ ქართველიც, ვინაიდან პრაქტიკულად ეს იქნება ხელახლა აღმოჩენა ამ დღემდე მივიწყებული ულამაზესი კუთხის და ულამაზესი ქალაქის. მეტი ჩამოსული ადამიანი, მეტი ტურისტი ნიშნავს მეტ შემოსავალს ადგილობრივებისთვის, ნიშნავს მეტი ადამიანის დასაქმებას და სწორედ ეს არის ამ ინფრასტრუქტურული პროექტების მიზანი. ერთის მხრივ გაალამაზოს ჩვენი ქვეყანა, შექმნას უფრო კომფორტული პირობები ცხოვრებისთვის და მეორეს მხრივ შექმნას დამატებითი სამუშაო ადგილები, დასაქმება, რაც ემსახურება ჩვენი მოსახლეობის ძირითადი პრობლემის მოგვარებას.